ბათუმის აეროფოტო გადაღება და სამგანზომილებიანი ციფრული ფოტო შექმნა ორი წლის წინ დაიგეგმა, რისთვისაც თანხაც გამოიყო, თუმცა მერიის მიერ გამოცხადებული ორივე ტენდერი ჩავარდა. რატომ არ გამოაცხადა მერიამ კიდევ ერთი ტენდერი, რას გეგმავს უწყება სამომავლოდ და როდის ექნება ქალაქს განვითარების გეგმა? თამარ კიკნაძე არკვევთ. რამდენად მალე ექნება ქალაქს განვითარების გეგმა? თუ კი აქამდე სახსრების არსებობაზე იყო დამოკიდებული, დღეს პრობლემას სხვა გარემოება ქმნის. აქტივების რუკის შექმნის შემდეგ, რომელიც მერიას 2015 წელს 60000 ლარი დაუჯდა, თავარი ამოცანა ბათუმის აეროფოტო გადაღება და სამგანზომილებიანი ციფრული ფოტოს შექმნა. თუმცა მერიის მიერ გამოცხადებული ორი ტენდერი უკვე ჩავარდა. ორივე შემთხვევაში ერთი და იგივე კომპანიები მონაწილეობდნენ, რომლებსაც ორივეჯერ დისკვალიფიკაცია მისცეს. წარმოადგინეს აბსოლუტურად იგივე დოკუმენტაცია, ცხადია ფასი დააგდეს ისე დაბალ ფასი. მივიღეთ იგივე შედეგი ორივე კომპანიაკთან დისკვალიფიცირებული. თურქულ კომპანიას საერთოდ არაფერი არ ჰქონდა წარმოდგენილი, რა თქონდა წარმოდგენა ცნობა, რომ მას ეს შესრულებული არც ტექნიკური დავალება, არც ვთქვათ მიღება ჩაბარების აქტები, რაც და არც გამოცდილების დამადასტურებელი დოკუმენტები. ორი უშედეგო ტენდერის შემდეგ და იმ მოლოდინით, რომ მესამედაც შედეგი იგივე იქნებოდა, თვითმართველობა მომსახურების შესყიდვა პირდაპირ გზით გადაწყვიტა და ნებართვისთვის შესყიდვების ეროვნულ სააგენტოს 26 აპრილს მიმართა. სააგენტო მედიას მოთხოვნის თაობაზე დამატებითი დასაბუთება მოსთხოვა, თუმცა არგუმენტები საბოლოოდ მაინც არასაკმარისად ჩათვალა და მოთხოვნას უარით უპასუხა. მე ვთვლი, რომ ეს არის კანონმდებლობაში არსებული ხარვეზი, იმიტომ რომ კომპანია, რომელმაც ერთ ტენდერში მიიღო მონაწილეობა და მიეცა დისკვალიფიკაცია, შემდეგ უფრო გამკაცრებული ტექნიკური პირობებით იგივე საბუთები წარმოადგინა და კიდე დააგდო ფასი და კიდე მიეცა დისკვალიფიკაცია, ეხლა კიდე რომ გამოცხადეს ტენდერი დაწუნება, ისე ის კომპანიები მიიღებს და წარმოადგენს იგივე დოკუმენტაციას. ანუ შემდეგ ამას გაასაჩივრებს ჩვენს გადაწყვეტილებას დისკვალიფიკაციის თაობაზე და ცხადია, ეს გაიწელება და ეხლა ისე შეიძლება გაიწელოს უსასრულოდ. მე თქვენ არის რამოდენიმე კომპანია, ეს გახლავთ გეოსკანი, ტრიბლი, ნუ ლანკასტერია, ბენტლია, იგივე აეროკარტა. რას გეგმავს მერია უწყებაში არ გპასუხობენ, თუმცა გამოსავალი ორია: ისევე ელექტრონული ტენდერი, ან კიდევ მომსახურების გამარტივებული შესყიდვა უნდა განხორციელდეს. მესამე სექტორი მერიას ელექტრონული ტენდერის გამოცხადებას ურჩევს, თუნდაც კიდევ რამდენიმე თვიანი ლოდინის ხარჯზე. მერიის განცხადებით საქართველოში არ არსებობს კომპანია, რომელიც გააკეთებს ქალაქის აეროფოტოგრაფირებას 3D მეთოდით და მას აქვს გარკვეული მოლაპარაკება კომპანიებთან, რომლებიც არიან საქართველოში, არასაქართველოში რეგისტრირებული, არამედ უცხოეთში და მათ აქვს შესაბამისი გამოცდილება. იმ შემთხვევაში, თუ მერია გამოაცხადებს ელექტრონულ ტენდერს მორიგს და მიუთითებს სატენდერო დოკუმენტაციას ინგლისურადაც, ნათელი გახდება, რომ მერია დაინტერესებულია უცხოური კომპანიების მოზიდვით. ამ შემთხვევაში უკვე უნდა დაფიქრდეს მუნიციპალიტეტი იმაზე, რომ ან უნდა შეცვალოს პირობები და გაზარდოს თანხის ღირებულება, თუ სხვა კომპანიები არღებულობს მონაწილეობას, რომელსაც და სხვა გამოცდილ კომპანიებზეა საუბარი, ის კომპანიები, რომლებსაც დაუშვათ ეცოტავება ის თანხა გარკვეული სამუშაო შესრულებისათვის. ან უნდა მიიღოს სხვა ტიპის გადაწყვეტილება და ტექნიკური პირობები უნდა შეცვალოს, ან უნდა გაამარტივოს უფრო ტექნიკური პირობები. აეროფოტო გადაღებისთვის, რომლის მიზანიც ქალაქის ქონების ზედმიწევნით სრული აღწერაა და რომლის გათვალისწინებითაც შემდგომ ქალაქის ინვენტარიზაცია და განვითარების გეგმის შემუშავება უნდა მოხდეს, მერიას ბიუჯეტში 346000 ლარი უკვე მეორე წელია უდევს. არადა ამის აუცილებლობაზე, როგორც საზოგადოება, ისე თვითმართველობა 2014 წლიდან საუბრობს.